მზის ბატარეა, მამა აბსოლუტის გზავნილი, 2019 წელი, 1 აპრილი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო და საყვარელო შვილებო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ როგორ აფასებთ საკუთარ წვლილს დედამიწის ამაღლების საქმეში. მე ვხედავ, რომ ბევრი თქვენგანი მზად არ არის გააცნობიეროს ის ფაქტი, რომ თქვენ ხართ ამ პროცესის განუყოფელი ნაწილი. თქვენ აქამდე გგონიათ, რომ ვიღაცა ძალიან ჭკვიანი, სულიერი და ამაღლებული დგას დედამიწის ამაღლების პროცესის სათავეში, მაგრამ თავად თქვენ აქამდე ვერ მიაღწიეთ და ხართ სულიერი გზის მხოლოდ დასაწყისში. განსაკუთრებით ეს ეხება იმათ, ვინც ვერ გრძნობენ საკუთარ ჩაკრებს ფიზიკურ დონეზე და ვერ გრძნობენ მათი გავლით წამოსულ ენერგიას და ვერ გრძნობენ თავიანთი ცნობიერებით მეხუთე განზომილებაში გადასვლას. ყველაფერს, რაც ამაღლების შესახებ იციან, აღიქვავენ მხოლოდ რწმენის დონეზე, რადგანაც არ აქვთ ამისი რაიმე ნივთმტკიცება. სწორედ ასეთ ადამიანებს ეხება ჩემი დღევანდელი გზავნილი. ჩემო ძვირფასებო, იცოდეთ, რომ სწორედ თქვენ ხართ სულიერად იმდენად ძლიერები, რომ მიუხედავად თქვენი ნატიფი დონის ვერ შეგრძნებისა, მაინც მიემართებით მიზნისაკენ. თქვენი ამაღლებისადმი რწმენა არც ბრმა და არც გიჟურია. ის დამყარებულია თქვენი სულის მინიშნებებზე, რომელმაც შეძლო თქვენამდე თქვენი ინტუიციით მოწვდენა, რომელიც თქვენ სრულიად განვითარებული გაქვთ. ახლა კი მე მსურს მოგცეთ ერთი რჩევა, რომელიც დაგეხმარებათ განივითაროთ თქვენი ნატიფი ორგანოები. ის დაგასაჩუქრებთ ასმაგად თქვენი რწმენისა და მოთმინებისათვის. წარმოიდგინეთ თქვენი ყველა სხეული ფიზიკური ჩათვლით, როგორც მზის ბატარეა, პანელი, რომელიც მუდმივად იმუხტება მზისგან, რომელშიც კონცენტრირებულია მაღალვიბრაციული ღვთაებრივი ენერგიები. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი ბატარეა არის მასთან მუდმივ კონტაქტში და უხილავი შემაერთებელი არხებით შეუწყვეტლივ მოედინება ღვთაებრივი ენერგია. ეს აღავსებს ყველა თქვენს ჩაკრასა და ნატიფ სხეულს თავისი თბოთი სინაზით და მოსიყვარულე ენერგიებით. ის აღავსებს მთელ თქვენს არს მეშვიდე ჩაკრიდან პირველ ჩაკრამდე და ჩადის დაბლა დედამიწის ბირთვში და მიაქვს იქ თქვენი ენერგიის ნაწილი. ის აგავსებთ და ნელა ბრუნავს საათის მიმართულებით თანდათანობით ზრდის ბრუნის რადიუსს, ხოლო თქვენი ნატიფი სხეულები ივსებიან ამ ენერგიით და ივსებიან სულ უფრო და უფრო მეტად და დიდ ზომამდე აღწევენ. თქვენ აგრეთვე გრძნობთ, რომ თქვენი მზის პანელი დაიმუხტა იმდენად, რომ თქვენ შეგიძლიათ გაუნაწილოთ ეს ენერგია უკვე მთელს კაცობრიობას, მთელს პლანეტასა და მთელს სამყაროს. მერწმუნეთ ჩემო ძვირფასებო, ეს პრაქტიკა არ მოითხოვს რაიმე განსაკუთრებულ გარჯას ან სპეციალურ პირობებს. თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ ის სადაც გინდათ და როგორც გინდათ. თქვენთვის მთავარია, რომ იგრძნოთ მზის ენერგიისგან აღვსება და იცოდეთ, რომ თქვენი ბატარეა არ დაჯდა. თანდათანობით თქვენ იმდენად მიეჩვევით ამ გრძნობას, რომ აღარ შეგეძლებათ იცხოვროთ სხვანაირად ენერგეტიკულ სიცარიელეში. ხოლო როდესაც თქვენი სხეულები შეეჩვევიან ამ ახალ მაღალვიბრაციულ ენერგიებს, ისინი დაიწყებენ მათი დანიშნულების მიხედვით განანაწილებას. ისინი აავსებენ ყოველ თქვენს ჩაკრას იმ ენერგიით, რომელიც მიღებისთვისაც ის იქნება მზად და თქვენ ამას აუცილებლად იგრძნობთ. შეეცადეთ, ჩემო ძვირფასებო, გააკეთოთ ეს მარტივი, მაგრამ ძალიან ეფექტური პრაქტიკა, რაც შეიძლება ხშირად. მამა აბსოლუტი, რომელსაც განუზომლად უყვარხართ, საუბრობდა თქვენთან. გზავნილი მიიღო მართამ, თარგმნა წაიკითხა გოჩამ. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებას.